მოგესალმებით, მე გახლავართ ზურაბ ზურაბაშვილი, გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული ჟან მონეს კათედრის ერთ-ერთი წევრი. ჩემი როლი ამ პროექტში არის შემდეგი: მე წარმართავ ტრენინგ მოდულს ევროკავშირისა და ევროკავშირის ახალგაზრდულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. რა შეიძლება ითქვას ევროკავშირის ახალგაზრდულ პოლიტიკასთან დაკავშირებით? ჩვენი ტრენინგის მიზანს ზოგადად წარმოადგენს მონაწილეებისთვის, ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტების და სხვა დაინტერესებული საზოგადოებისთვის ევროკავშირის ინსტიტუციური სტრუქტურის პოლიტიკის და ახალგაზრდულ საკითხებზე მიმართულებების გაცნობა. ჩვენ ტრენინგ მოდულის ფარგლებში განვიხილავთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის ინსტიტუტები, მაგალითად ევროკომისია, ევროპარლამენტი, ევროპის საბჭო, როგორია მათი როლი ევროკავშირის ახალგაზრდული პოლიტიკის ფორმირების პროცესში და მეტად გავაკეთებთ აქცენტს იმ ძირითად სტრატეგიებზე, იმ სტრატეგიებში არსებულ 11 ძირითად მიზანზე, რომელსაც ეფუძნება ევროკავშირის ახალგაზრდობის პოლიტიკა. ეს საკითხებია ინკლუზია, განათლება, გარემოს ზრუნვა და ასე შემდეგ.